ისე ამ ჩვენ სპილოზე ფული რო ვაკეთოთ? თვითონ ისეთი სპილოა, რა მსუბუქი ყო ფაქტების. ამ ახლობელი ზოოპარკი. საათი $100, რა კლასიკურა. როგორც რაღაცა რო არ დაგხვდა, მან მაინც მასაჟი მივაწერე. Gabriel Neymar, Neymar stiamo stesso che bordato. E non stiamo stato gol! 83 salse. Quale posto della classifica arriverà l'Italia per questi mondiali? 84. Tu შეგიძლიათ ქართული პოლიტიკოსებისგან შეადგინოთ ფეხბურთის გუნდი. ფეხბურთელებისგან ვერ შეადგინა მწვრთნელმა ფეხბურთი.